საგადასახადო შეღავათების გამო ბიუჯეტში 6.4 მილიარდი ლარი არ შედის, რომელი სექტორები სარგებლობენ ყველაზე მეტი შეღავათით გიყევით რამდენიმე წუთში. ევროკავშირი 2028 წლიდან რუსული ნავთობისა და გაზის იმპორტს სრულად აკრძალავს. გეგმა ევროკავშირის ქვეყნების ელჩებმა უკვე შეათანხმეს. ანაკლის პორტამდე მისასვლელი გზისთვის მიწების გამოსყიდვის შეფასებისა და განსახლების პროცედურები მოსახლეობას გააცნეს. 8 კომპანიის 13 ემისია შემოსული 26 განაცხადი და 450 მილიონ ლარზე მეტის დამატებული საინვესტიციო კაპიტალის აგენტო ნაწარმოი საქართველოში კაპიტალის ბაზრის მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამას აფასებს. კახეთში 257,000 ტონამდე ყურძენია გადამუშავებული, რაჭაში კი 1000 ტონა ალექსანდროული და მუჯურეთული, რაც საპროგნოზო მოსავალის თითქმის ნახევარია. მოგესალმებით, ეს BMG რეგიონის წამყვანი ბიზნეს მედია სააგენტო საქმიან ამბებს BMG-ს გუნდთან ერთად ნინო ტაბატაძე წარმოგიდგენთ. ფინანსთა სამინისტროს შეფასებით 2024 წელს ბიუჯეტმა საგადასახადო შეღავათების გამო 6.4 მილიარდი ლარი ვერ მიიღო. სამინისტროს მომზადებული საგადასახადო დანახარჯების ანალიზით ირკვევა, რომ თუკი 2023 წელს საგადასახადო შეღავათების ჯამური ეფექტი 5.19 მილიარდ ლარს შეადგენდა, 2024 წელს ის 6.4 მილიარდ ლარამდე გაიზარდა. თუმცა უშუალოდ მთლიანში და პროდუქტთან მიმართებით საშემოსავლო დანახარჯები 7.3%-დან 7%-მდე შემცირდა. ყველაზე მეტი საგადასახადო შეღავათი დამატებული ღირებულების გადასახადს უკავშირდება. გასულ წელს DGG-ს საგადასახადო დანახარჯმა მთლიანი დანახარჯების 94% შეადგინა, ანუ დაახლოებით 6 მილიარდი ლარი. DGG-ს დანახარჯები ძირითადად მოდის განათლების, ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობისა და ფარმაცევტული სექტორებიდან, რომლებიც დაბეგვრისგან ნაწილობრივ ან სრულად გათავისუფლებული არიან. მათ შორის ჯანდაცვის სექტორში DGG-ს დანახარჯმა 2024 წელს 855 მილიონი ლარი შეადგინა, განათლებაში 808 მილიონი ლარი, სოფლის მეურნეობაში 617 მილიონი ლარი, ხოლო ფარმაცევტულ სექტორში 598 მილიონი ლარი. რაც შეეხება სხვა შეღავათებს, მოგებისა და საშემოსავლო გადასახადების დანახარჯების საერთო მოცულობამ გასულ წელს 405 მილიონი ლარი შეადგინა, მათ შორის საშემოსავლო გადასახადის შეღავათით ეკონომიკაში 216 მილიონი ლარი დარჩა. აღსანიშნავია ისიც, რომ საგადასახადო დანახარჯები მთავრობის მიზანმიმართული პოლიტიკის შედეგია, რომლის მიზანიც არის გარკვეული სოციალური მიზნების მიღწევა და ეკონომიკური აქტივობის მხარდაჭერა. თუმცა მეორეს მხრივ შეღავათების გაზრდა საბიუჯეტო შემოსავლების დაკარგვასაც ნიშნავს. 50 კილოვატი და მეტი სიმძლავრის ელექტროენერგიის სადგურების მფლობელ მომხმარებლებს ახალი ვალდებულება წარმოიშვათ. კერძოდ CEMEC-ის 19 დადგენილებით მათ 2026 წლის 1 აპრილამდე დადგმული სიმძლავრის აკრედიტებული პირის დასკვნითი დადასტურება მოუწევთ. წინააღმდეგ შემთხვევაში სადგურის სიმძლავრე შესაბამისი ანაზღაურების სანაცვლოდ ენერგოპრო ჯორჯია ან თელასი შეამოწმებს. აღსანიშნავია, რომ კომპანიის წარმომადგენლებს ორჯერ და თუ არ დაშვების შემთხვევაში მომხმარებლები მიკროსიმძლავრის სტატუსს დაკარგავენ. შაინ ენერჯის დამფუძნებელი ნინო გადელია ამბობს, რომ აღნიშნული რეგულაცია მნიშვნელოვნად დააჩქარებს მზის ელექტროსადგურების მშენებლობას, რადგანაც ნებართვების მიუხედავად ენერგოპრო და თელასის ქსელში ძალიან ბევრი სადგური ინტეგრირებული არ არის და ეს სადგურები ფიზიკურად არც არსებობს. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა უბრალოდ აიღო ნებართვა, არ ააშენა მზის ელექტროსადგურები და ფიქრობს, რომ მოდი მეორე წელს იყოს, მესამე წელს იყოს, არ მეჩქარება, არავინ არც არ მეუბნება. და დღეს ჩვენ სინამდვილეში სტატისტიკებს რომ ვხედავთ ენერგოპროს და თელასის დადგმულ სიმძლავრეებზე, იმის უკან ძალიან ბევრი სადგური ინტეგრირებული არ არის. რაც არ შეიძლება ჩაითვალოს სამართლიანად გამომდინარე იქიდან, რომ გვერდზე დგანან ადამიანები, ვისაც ნამდვილად უნდათ ინვესტიციის განხორციელება და ეს ფიზიკურად ვერ მოუასწრეს. და შესაბამისად, ერთის მხრივ ეს ახალი ცვლილება დააჩქარებს იმ პროცესს, რომ დღეს უფრო მეტად იქნება დაინტერესება მზის ელექტროსადგურების მშენებლობისთვის, რადგან ამ ადამიანებს არ ჩამოერთვათ ეს სტატუსი და ეს ეხება, რა თქმა უნდა, ენერგოპროს არეალს, იმიტომ რომ იქ არის ჩაგედელი ნეტო და აღრიცხვა და ნეტო დარიცხვა გახსნილი და ნეტო აღრიცხვა თელაში ისევ მოქმედებს და მეორეს მხრივ დასაშვებია, არ ვიცი, თუ იქნება შესაძლებელი, რომ სამომავლოდ გაიხსნას ისევ მიერთებები.
საერთაშორისო ბაზარზე ბოლო თვეებში საწავის ფასის შემცირების მიუხედავად ბაზრის მონაწილეები საქართველოში საწავის გაიაფებას არ ელიან. სეტა პეტროლიუმის დირექტორი BMG-თან ამბობს, რომ საერთაშორისო ბაზრებზე ფასები კი იკლებს, მაგრამ იმის გამო, რომ საქართველოში ახლა ბენზინის და დიზელის შემოტანა არა რუსეთიდან, არამედ ახალი ბაზრებიდან უწევთ, იმპორტი გაძვირებულია. ზალია კობიძე ამბობს, რომ პლატზე ფასის კლების მიუხედავად რუსეთის ფასთან შედარებით მაინც უფრო ძვირია ფასები. აღსანიშნავია, რომ კონკურენციის სააგენტოს საწავის ბაზრის მონიტორინგის შუალედური ანგარიშის თანახმად ივნისიდან ფასი 15 თეთრზე მეტად არის გაზრდილი. თუმცა ანგარიში ისიც წერია, რომ მიმდინარე წლის იანვრიდან სექტემბრის ჩათვლით საწავის ფასების როგორც შემცირება, ასევე გაზრდა თანხმდრაში იყო საერთაშორისო ბაზარზე განვითარებულ მოვლენებთან და იმპორტირებული საწავის ფაქტობრივ ღირებულებასთან, კომპანიების მარაგების და ლარის გაცვლითი კურსის გათვალისწინებით. მიუხედავად იმისა, რომ მოხდა პლაცის დაწევა, ვინაიდან შესასყიდი ფასები, ანუ ფორმულა უფრო მაღალია, ვიდრე რუსეთის ბაზარზე იყო აქამდე, აქედან გამომდინარე საქართველოს ბაზარზე ცვლილება კლების კუთხით არ მომხდარა. რუმინეთი, ბულგარეთი, საბერძნეთი, ჩამოთვლილი ქვეყნებიდან შემოტანა გაცილებით უფრო მაღალ ფასად ხდება, ვიდრე ეს რუსეთის ბაზარზე იყო. შესაბამისად, მოლოდინები რაღაცა გამოხატული რაღაცა მოცემულობაში მაინც არ ჩანს, რომ რამე ცვლილება იქნება. მომავალი წლიდან მთავრობა ანაკლიის სპორტთან მისასვლელი გზის მშენებლობის დაწყებას გეგმავს. სპორტამდე მისასვლელი გზისა და რკინიგზის 17 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობისთვის საავტომობილო გზების დეპარტამენტის დაკვეთით მიწის შესყიდვისა და განსახლების გეგმა მუშავდება. პროექტის განხორციელების არეალში მცხოვრებ მოსახლეობას უძრავი ქონების შეფასების და განსახლების პროცედურების შესახებ ინფორმაციას უკვე აცნობენ. აღსანიშნავია, რომ 2026 წლის ბიუჯეტის პროექტის თანახმად ახალი გზის მშენებლობაზე მომავალ წელს 45 მილიონი ლარის, 2027 წელს კი 125 მილიონი ლარის დახარჯვა იგეგმება. რაც ახლა დაიხარჯება რკინიგზის მშენებლობაზე უცნობია. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი წელს უკვე მე-მილიონე მგზავრს მოემსახურა. თბილისისა და ბათუმის აეროპორტების მმართველი კომპანიის TAV Georgias განცხადებით, აეროპორტის არსებობის ისტორიაში ეს უპრეცედენტო მოვლენაა. მათი გათვლებით, წლის ბოლომდე ბათუმის აეროპორტში მგზავრთა ნაკადი ყველა დროის რეკორდს მოხსნეს და 1,200,000 მიაღწევს. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის მე-მილიონე მგზავრი გერმანიის მოქალაქე მიხალ ნატოვიჩი საქართველოში ტურისტული ვიზიტით შვილებთან ერთად იმყოფებოდა. ის ბორტზე სიმბოლურად ღონისძიებებით გააცილეს. ეს განსაკუთრებული დღეა ბათუმის საერთაშორისო აეროპორტისათვის. 2025 წლის განმავლობაში უკვე მე-მილიონე მგზავრს მოიმსახურეთ. ზოგადად მიმდინარე წელი რეკორდული ციფრებით გამოირჩეოდა, როგორც მგზავრთა ნაკადის, აგრეთვე შესრულებული ავიარეისების რაოდენობის მიხედვით. გვაქვს მოლოდინი, რომ წელს 1,200,000 მგზავრით დავასრულებთ. აგრეთვე აღსანიშნავია, რომ დღესდღეობით ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში 27 ავიაკომპანია ოპერირებს 26 მიმართულებით. უნდა აღინიშნოს, რომ საზღვაო ტურისტული სეზონი აჭარაში წარმატებით დასრულდა, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გვაქვს გაზრდილი მაჩვენებლები, როგორც საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობაში, ასევე რა თქმა უნდა, შიდა ვიზიტებში. საერთაშორისო ვიზიტები 10%-ით არის გაზრდილი რეგიონში, ხოლო შიდა ვიზიტები 7%. ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ მუშაობას იმისთვის, რომ როგორც შემოდგომის, ასევე ზამთრის პერიოდში ბათუმში, საქართველოში იმოგზაუროს ბევრმა ვიზიტორმა და არაერთი საერთაშორისო კამპანია ხორციელდება ჩვენი ტურისტული პროდუქტების პოპულარიზაციის მიზნით. რა თქმა უნდა, კერძო სექტორთან ერთად ძალიან აქტიურად მუშაობთ, რომ ბათუმი საქართველო იყოს მიმზიდველი ტურისტული მიმართულება მთელ მსოფლიოში. ბათუმის აეროპორტში მგზავრთა ნაკადი მზარდია. 2025 წლის პირველი 9 თვის მონაცემებით წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მგზავრების რაოდენობა 32%-ით გაიზარდა. პანდემიამდელ პერიოდთან შედარებით კი ზრდა 90%-ია. აღსანიშნავია, რომ მგზავრთა რაოდენობის ზრდა უპრეცედენტო იყო 2025 წლის აგვისტოში, კერძოდ ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის არსებობის განმავლობაში პირველად ის ერთი თვის განმავლობაში 200,000-ზე მეტ მგზავრს მოემსახურა. ისტორიული იყო 2025 წლის 24 აგვისტოს, როცა აღნიშნულმა აეროპორტმა დღის განმავლობაში 9,000 მგზავრი გაატარა და 35 რეისი მიიღო და გააცილა. მგზავრთა ნაკადის გაზრდის ფონზე TAV Georgia აგრძელებს ინვესტირებას ინფრასტრუქტურის განვითარებაში. მიმდინარე წელს ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში ასაფრენ-დასაფრენი ბილიკის რეაბილიტაცია დასრულდა, გაორმაგდა საჰაერო ხომალდების სადგომების რაოდენობა და ასევე კომპანიამ შეიძინა ახალი ტექნიკაც. ასევე გამტარუნარიანობის გაზრდის მიზნით მიმდინარე წელს მგზავრთა დახვედრის ზონასა და მოფრენის სივრცეში
პასპორტების კონტროლის ზონის გაფართოება იგეგმება. რვა კომპანიის მიერ განხორციელებული 13 ემისია შემოსული 26 განაცხადი და 450 მილიონ ლარზე მეტი დამატებითი საინვესტიციო კაპიტალი. სააგენტო აწარმოის საქართველოში კაპიტალის ბაზრის მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამას აფასებს. სააგენტოს ინფორმაციით, დაფინანსებულ ემისიებში უძრავი ქონების სექტორი და საფინანსო საქმიანობის მიმართულებები ჭარბობს. ეს პროგრამა მიზნად ისახავს მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის ფინანსებზე წვდომის გაუმჯობესებას და კაპიტალის ბაზრის ხელშეწყობას ფასიანი ქაღალდების განთავსების სტიმულირების ზრდით. კერძოდ აწარმოის საქართველოში უზრუნველყოფს ფასიანი ქაღალდების გამოშვებასთან დაკავშირებული ხარჯების თანადაფინანსებას, რაც მოიცავს როგორც წარმატებით განთავსების საკომისიოს, ასევე საკრედიტო რეიტინგის მოპოვების ხარჯებს. სააგენტოს ინფორმაციით 2028 წლამდე 100-მდე ემისიის მხარდაჭერა მოხდება, რითაც 3 მილიარდ ლარამდე საინვესტიციო რესურსის მობილიზება იქნება შესაძლებელი. საქმის კურსი ამით დასრულებულია. ეთერში ბრუნდებით 15 საათსა და 30 წუთზე დროებით.